ჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით ქართულმა ოცნებამ კანონების პაკეტი დაინიცი, რამის შესახებ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ ბრიფინგზე განაცხადა. კანონების პაკეტი შედგება ერთი ძირითადი კანონპროექტისგან ოჯახურ ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ და 18 გამომდინარე კანონპროექტისა, რომელშიც ცვლილებები შედის სხვადასხვა კანონებში, სამოქალაქო კოდექსში, შრომის კოდექსში, განათლების შესახებ კანონმდებლობაში. აღნიშნული ცვლილებებით განისაზღვრება ქორწინებასთან არასრულწლოვანი შუადაყვანისა და მინდობით აღზრდასთან, ადამიანის სქესის შესაძლოა სამეცნიერო ჩარევის განხორციელებასთან, ოფიციალურ დოკუმენტში სქესის მითითებასთან, სქესობრივი ნიშნით განსაზღვრული ცნებების გამოყენებასთან, შეკრებისა და ინფორმაციის გავრცელებასთან დაკავშირებული სხვადასხვა საკითხი. შალვა პაპუაშვილის განმარტებით, პაკეტი მიმდინარე საგაზაფხულო სესიის განმავლობაში პირველი მოსმენით განხილული და მიღებული იქნება, ხოლო საშემოდგომო სესიაზე მეორე და მესამე მოსმენით მიიღებენ. მართველი გუნდის ინიციატივას აფასებენ პოლიტიკოსები. ახალგაზრდები გადიან ტოვებენ საქართველოს, მარტო ბოლო პერიოდში, ბოლო 2 წელიწადში 100,000 მეტ ადამიანმა დატოვა საქართველო. ასეთ უგაგრძელდება პირდაპირ ვიძახ იზოლაციაში ჩავარდა საქართველო, სანქციების ქვეშ მოყვა რეჟიმი, ამათ არავინ არ დაელაპარაკებოდა და ქართველი და დასაქორწინებელი არ დარჩება არავინ. არ არსებობს ოჯახი, ძლიერი ეკონომიკის გარეშე და ეკონომიკა საიდან იქნება, თუ ინვესტიციები გამოუცხოვრი საქართველოდან, თუ სანქციების ქვეშ იქნება ქვეყანა. ოპოზიცია არის ბოიკოტში და რა ვიცი, ახლა სპეციალურად ამ კანონისთვის ამგონია ვინმე შემოვიდეს. ხელისუფლებამ არათუ დაიცვა ამ ადამიანების და ოჯახების ინტერესები, არამედ ყველაფერი გააკეთა, რომ საქართველოდან ათასობით ადამიანს უწევდეს წასვლა იმისთვის, რომ შეერი არ დაეხოცოს ოჯახს. ჯობს თუ შეუძლიათ რამე უთხრან იმ ბავშვებს, რომლებმაც სკაიპით იციან მხოლოდ საკუთარი მშობლები და იმ მშობლებს, რომლებსაც სკაიპით ესმით მხოლოდ საკუთარი შვილების ხმა. კანონით მოწესრიგდება, რომ დაუშვებელი იქნება ქორწინების ალტერნატიული კავშირის რეგისტრირება. მეორე საკითხი ეხება შვილადაყვანის საკითხებს და აქაც დაუშვებელი იქნება იმ ადამიანების მიერ არასრულწლოვანს შვილად აყვანა, რომელიც თავისი სქესისგან განსხვავებულ სქესს მიაკუთვნებენ, ან არ არიან ჰეტეროსექსუალი ადამიანები, როცა ეს საუბარი გვაქვს ჩვენ მათ შორის მარტოხელა ადამიანებზე, რომელსაც სულ შვილად აყვანა. მესამე საკითხი ეხება სქესის შესვლის ოპერაციას. კერძოდ, აკრძალული იქნება პირისათვის სქესის შესვლის მიზნით ქირურგიული ოპერაციის ჩატარება ან სხვა სახის სამედიცინო მანიპულაციის გამოყენება. მეოთხე, დოკუმენტებში, სახელმწიფოს მიერ გაცემულ დოკუმენტებში სქესის მითითების საკითხი, აკრძალული იქნება პირადობის დამადასტურებელ დოკუმენტში ან სახელმწიფოს მიერ გაცემულ სხვა დოკუმენტში ადამიანის თავისი სქესისგან განსხვავებული სქესის მითითება. მეხუთე, პროპაგანდის აკრძალვის საკითხები განათლების სექტორში. დაუშვებელი იქნება საგანმანათლებლო დაწესებულებაში LGBT პროპაგანდის წარმოება, დაუშვებელი იქნება მაუწყებლის მიერ თავისი ეთერით ისეთი ინფორმაციის გავრცელება, რომელიც მიმართული ადამიანის თავისი სქესისგან განსხვავებული სქესისთვის მიკუთვნების ერთი და იმავე სქესის წარმომადგენლებს შორის ურთიერთობის ან ინცესტის პოპულარიზაციისკენ. დაუშვებელი იქნება საჯარო შეკრება ან მანიფესტაცია, რომლის მიმართული არის ადამიანის თავისი სქესისგან განსხვავებული სქესისთვის მიკუთვნების ერთი და იმავე სქესის წარმომადგენლებს შორის ურთიერთობის ან ინცესტის პოპულარიზაციისკენ. და ბოლო მერვე საკითხი ეხება შრომით ურთიერთობებში, როგორც კერძო დაწესებულებებში, ისე საჯარო დაწესებულებებში, რომ ბათილი იქნება შრომით ურთიერთობის ფარგლებში დაკისრებული ისეთი ვალდებულება, რომელიც მიმართულია ბიოლოგიური სქესის უგულვებელ ყოფის სკენს.